ის ფაქტი, რომ ამხელა ფიგურას, რავი, J.D. Vance-ი რომ მოასვენებდნენ იქ, იგივე, რავი, ეხლა ამხელა თვითონ მოასვენებდნენ. ხო, კი, და ეხლა ამხელა ფიგურები რო დგანან, ანუ იმათთვის რა მნიშვნელოვანი ადამიანი იყო ეს. ავტორიტეტი იყო, მაგიტომ მოიშორეს. ეგეთ ადამიანს, რომ ესე მარტივად დღისით, მზისით კამპუსში მისული ადამიანებთან დასალაპარაკებლად და ამ პროცესში საერთოდ აღელვების, აი ნერვიულობის არაფერი ადამიანს რო არ ეტყობა, არაფერს რო არ გრძნობს და ისე აღარ არის ადამიანი. რა მაინტერესებს, იცი? მაგას რო თავი დავანებოთ, აგერ ტრამპს იგივეს არ უშვებოდნენ ცოტა ხნის წინ. მაინტერესებს ესეთი რაღაცები ჩვენთან არ ხდება და ჯვარი გვწერია მაგათ. ტრამპს ფიცოს რა უქნეს სლოვაკეთში ეს რო კონსერვატიულად მოაზროვნე ხალხს როგორ ებრძვიან აგერ ჩვენ ხელის ეხლა AfD ავიღეთ. AfD-ს 7 თუ 6 თუ 7 წევრი ერთ ღამეს ყველა გარდაიცვალა. 16 ადამიანი გარდაიცვალა, მაქედან 7-დან 8 იყო AfD-ს წარმომადგენელი და აქ ზოგი რეგვენი, ბოდიში ამ სიტყვის, მაგრამ სრული რეგვენები, ამას როგორ აპრავებენ, იცი, რომ მე მოვისმინე რაღაცა ბევრი გამონათქვამი, რომ ესო ერთ უბრალოდ დაემთხვა ესენი მოხუცები იყვნენო და ერთ დღეს რატომღაც ეს 16 ადამიანი თავისი სიკვდილით გარდაიცვალაო.